Levan Gogoashvili sakhali namushevari khalebi sakartvelodan asakve dokumentur filmi sadats 7 mandilosnis aralegaluri tskhovreba aghtserili 53 tsutiani surati dges pirlvat kinoteatr Rustavos shechvenes. Telefonze laparapis usqva adas adis ro ertmanets shekhteb. Khalebi kartuli realobidan arian, tumtsa Amerikashi. Es kadrebi Levan Gogoashvilis akhali namushevridana. 7 emigranti khali 7 dasvenebis dge rejissorma dokumenturi filmis charchoshi moaktsia. Surati Amerikashi aralegalurad mqopi kartveli khalebis tskhovrebas asakhavs, romlebits utskho kveqanashi moqutsebis momulelebad mushaoben. Gamomushaobuli pulit ki ojekhebs archenen. Ik ro midian ik sakartveloshi agar brundebi. Anu isezrdian shvileb, shvili shvilebs ise atkhoeb შვილი ქორწილებს უხდიან იქიდან რომ ამ ყველაფერს მიღმა არიან. დებით, ანუ ეს რა ვიცი, ჩემი ძალიან ძიმე ცხოვრება. მე ეს მეჩვენებინა ეს ყველაფერი ერთი ცხრივ ყოფა, მეორე ცხრივ რაღაცნაირად ძალა ამ ქალებს, თუმცა აქვს ეს უნარი რომ თქვა აი ესეთი თვისებები მე მგონი თანამედროვე სოფლიოში ძალიან ის არის, რა ქვია, იშვიათი. ძირითადი მესეჯია რომ ქალებო დაბრუნდით და ოჯახებო ისე მოთხოვეთ თქვენ გაშვებულ ქალებს ესე დაბრუნდა რაც შეიძლება მალ. რეჟისორმა ძლიერი ქართველი ქალების გადაღება 2 წლის წინ გადაწყვიტა. იდეა ეროვნულ კინოცენტრთან და დამოუკიდებელ კინოპროექტთან თანამშრომლობით განხორციელდა. 53 წუთიანი დოკუმენტური ფილმის მონტაჟი სექტემბრის დასაწყისში დასრულდა, თუმცა ფილმი ფართო ეკრანებზე გასვლამდე საქართველოს ფარგლებს გარეთ კინოფესტივალებზე უნდა წარადგინონ. პირველი შეგავგზავნ სანდენსის კინოფესტივალზე, ამერიკული დამოუკიდებელ კინოს მთავარი ფესტივალი არის და იქ ველოდებით იქიდან პასუხს. და ნახოთ ამ შემდეგი ნაბიჯები უკვე გაიგმო ძირითად ფესტივალი გაისათარი და იქიდან უკვე ჩავრთავთ. ეს კინო არის ჩემთვის და მანახებს იმას, რაც დღეს ხდება საქართველოში. და ის არის ძალიან ძიმე თემა ჩემთვის და იმიტომ გადავწყვიტე რომ ამ პროექტით უნდა აუცილებლად დამოუკიდებელი პროექტი მიიღოს მონაწილეობა. ყველა უნდა ნახოს ეს კინო, იმიტომ რომ ეს კინო ის არის ტკივილი, რაც ჩვენ მქონდა რომ როდესაც დაიწყეს ამ თემაზე ფიქრი და ამ კინოზე მუშაობა. ესე დროებითი აფიშა მაინც რა. პირველი აფიშა მაინც დაიბეჭდა. ფილმის ქალები საქართველოდან დახურული ჩვენება კინოთეატრ რუსთაველში გამართა. სურათი ქართული რეალობიდან მაყურებლისთვის თანბეჭდავი აღმოჩნდა. კიდევ ერთხელ დავწუნდი რომ ძალიან მაგრები და ამავდროულად ძალიან სუსტები ვართ ქართველები და ევანდელი ყოფა ჩვენი ერისა როგორც შიგნით ისევე გარეთ არის ძალიან ძიმ. პროფესიონალურად გაკეთებულია, იმიტომ რომ თვითონ ლეკას ანუ ლევან კოლგუაშოვს როგორც პროფესიონალს მე პატივიც მახლა, იმიტომ რომ არის ესეთი როგორც დახვეწილად ესეთი დახვეწილი პროფესიონალი კინემატოგრაფი ასე ვთქვათ. ძალიან სერიოზული დამუშევარია ლევანის კოლგუაშვილის ეს და ну, ჩემი განწყობა ის არის, რომ ძალიან მოგვეწონა და შეიქმნა ეს პროდუქტი დამთავრდა ჩვენთან ჩვენ სტუდიაში. ქართული შეფასებების შემდეგ ფილმს წინ კონკურსები ელოდება. ქალები საქართველოდან შეიძლება მალე რომელიმე ცნობილი კინოფესტივალის აფიშაზეც მოხდეს. ასე იყო დღევანდელი დღე და კურიერი 9:00-ზე ჩვენ ხვალამდე გემშვიდობა. ნახვამდის.